განაგრძობთ გამოშვებას, უცხადია ლარის თემას აუცილებლად დაუბრუნდებით, თუმცა საგარეო ვაჭრობაში ექსპორტის შემცირებისა და იმპორტის ზრდის ტენდენცია გრძელდება. საქსტატის წინასწარი მონაცემების თანახმად, იანვარ-ნოემბრის დიაპაზონში საქართველოში საქონლის საგარეო სავაჭრო ბრუნვამ 10 მილიარდ 830 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე 22%-ით მეტია. ამასთან, მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდის ტემპი წლის ბოლოსთვის დაგეგმილ 3%-იან საპროგნოზო მაჩვენებელს ჩამოუვარდება. ჩვენი რეპორტიორი ნუცა შუბაშვილი გაეცნო საგარეო ვაჭრობის დინამიკას და ეკონომიკური ზრდის ტენდენციებს. ნუცა, ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. ნუცა, რა მდგომარეობაა, როგორც ექსპორტ-იმპორტის, ასევე ეკონომიკური ზრდის მიმართულებით? ნუცა, გისმენთ ჩემს პირდაპირ ეთერში ხან? იანვარ-ნოემბერში ექსპორტი 5%-ით შემცირდა, ხოლო იმპორტი 29%-ით გაიზარდა. თუმცა აღსანიშნავია, რომ იმპორტის მაჩვენებლის ზრდა განაპირობა ამ პერიოდში ქვეყანაში შემოსულმა C ჰეპატიტის მედიკამენტებმა, რომლის გამოკლებით იმპორტი შარშანდელ მაჩვენებელს 1%-ით ჩამორჩება. მთლიანობაში საქართველოს უარყოფითმა სავაჭრო ბალანსმა 11 თვეში 6 მილიარდ 991 მილიონი დოლარი, ანუ მთლიანი სავაჭრო ბრუნვის 65% შეადგინა, რაც შეეხება სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებს. მიმდინარე წლის 11 თვეში საქართველოს საგარეო სავაჭრო ბრუნვა ევროკავშირთან 11%-ით გაიზარდა, თუმცა ევროკავშირის ქვეყნებში ექსპორტი 14%-ითა შემცირებული. 14%-ით შემცირდა ექსპორტი დსთ-ს ქვეყნებში. აღსანიშნავია, რომ ექსპორტის მიხედვით საქართველოს უმსხვილესი სავაჭრო პარტნიორი ქვეყანა იანვარ-ნოემბერში რუსეთი იყო. საექსპორტო პროდუქციის ათეულში პირველი ადგილი სპილენძის მადნებმა და კონცენტრატებმა დაიკავეს, რაც მთლიანი ექსპორტის 15%-ია. შემდეგია თხილი, ფეროშენადნობები და მსუბუქი ავტომობილები. უმსხვილეს საიმპორტო სასაქონლო ჯგუფში კი კვლავ სამკურნალო საშუალებები ლიდერობს. მეორე ადგილზეა ნავთობის და ნავთობპროდუქტების სასაქონლო ჯგუფი, ხოლო მესამეზე მსუბუქი ავტომობილების იმპორტი. სპეციალისტები საგარეო ვაჭრობაში უარყოფით ტენდენციას რეგიონში არსებულ ვითარებას უკავშირებენ. მათი თქმით, ექსპორტის შემცირების მიზეზი საქართველოს ძირითად სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებში არსებული სავალუტო კრიზისია. ამასთან, ექსპერტები ყურადღებას ამახვილებენ იმ გარემოებაზეც, რომ ქართული პროდუქცია ანდრომდენ ვერ გახდა კონკურენტუნარიანი ევროკავშირის ბაზარზე და შესაბამისად მისთვის მთავარ საექსპორტო ბაზრად კვლავ რუსეთი რჩება. ვახედავთ სახეზე, რომ რუსეთი არის მთავარი ჩვენთვის ყველაზე მეტად ექსპორტიორი ქვეყანა, სადაც გაგვაქვს ფაქტობრივად ქართული, ასე ვთქვათ, ნედლეულია თუ ნაწარმი, ხო? და წლების განმავლობაში, თუნდაც ამ 4 წლის განმავლობაში, ვერ ხერხდება მნიშვნელოვნად ევროპულ ბაზარზე შესვლა და სწორედ აქ ვხედავ მე ყველაზე დიდ პრობლემას, თუნდაც დივერსიფიცირების თვალსაზრისით და თუნდაც სანდო ბაზრის თვალსაზრისით, იმიტომ რომ ბიზნესს ყველაზე მეტად ჭირდება ეს არის პროგნოზირებადი გარემო, რასაც რუსული ბაზარი ვერ შეუქმნის ქართულ ბიზნესს. ამიტომ სახელმწიფოს როლიც უნდა ყოფილიყო ამ 4 წლის განმავლობაში მეტი ტექნოლოგიებისთვის, ასე ვთქვათ, გზა გაიხსნა, ცონისთვის გზა გაიხსნა, მეტი ინვესტიცია შემოსულიყო სწორედ ევროკავშირის ქვეყნებიდან და მეტი, ასე ვთქვათ, ბიზნეს ურთიერთობები ყოფილიყო დამყარებული, რასაც ფაქტობრივად ჩვენი ქვეყანა ვერ ახდენს და თუ გავსი ტიპის ეკონომიკური პოლიტიკა, თან ხელისუფლება ჩვენ გვთავაზობს, ვერც ამ პოლიტიკით ვერ მოვახდენთ. და გავითვალისწინოთ ისიც, რომ სხვა ქვეყნებშიც გვაქვს გაუფასურების ტენდენციები და ეს, ასე ვთქვათ, პრობლემები არ მხოლოდ საქართველოს ეხება, არამედ თითქმის ყველა ქვეყანას, რომელსაც დოლართან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან და ანუ კავშირი აქვს, ასე ვთქვათ, დოლარით ვაჭრობს, ვთქვათ, ექსპორტის თუ იმპორტის მიმართულებით. თვითონ ევროკავშირშიც კი სერიოზულად არის, ასე ვთქვათ, ევრო გაუფასურებულ, თუ შევადარებთ 2 წლის წინ და 3 წლის წინ ვითარებას. აქედან გამომდინარე, როდესაც ქართული პროდუქცია გადის ევროკავშირის ბაზარზე, ის იყიდება იქ ევროში და ბუნებრივია ამ კუთხით ევროკავშირის ბაზარზე დიდ ოპერატივობას ვერ ვაღწევთ. ასევე იგივე სიტუაცია გვაქვს თურქეთში, სადაც კიდე უფრო გაუფასურდა ადგილობრივი ვალუტა და შესაბამისად საერთოდ ჯამში ქართული პროდუქცია რაღაც განსაკუთრებულ ოპერატივობას ვერ იპოვებს ამ ბაზარზე. რაც შეეხება ეკონომიკურ ზრდას, მთლიანი შიდა პროდუქტი მიმდინარე წლის მესამე კვარტალში 2.3%-ით გაიზარდა, ხოლო 10 თვის საშუალო ზრდამ 2.5%-ი შეადგინა, მაშინ როცა მთავრობა წელს 3%-იან ზრდას ელის. ექსპერტები ვარაუდობენ, რომ ეკონომიკური ზრდა წელსაც ვერ მიაღწევს დაგეგმილ მაჩვენებელს და ვერც მომავალ წელს გაიზრდება 4%-ით.
ნოდინი არ მაქვს რეალურად რომ 3%-იანი ეკონომიკურს დას მივახცევ, მაგრამ კიდე 2% გქონდეს და კიდე 3% გქონდეს, ეს უფრო ეს არის ტრაგედია, რომ მეტი ამაზე მეტი ეკონომიკურის და ჩვენ ეკონომიკაში არ არის. და 2016-17 წლის ბიუჯეტში პროგნოზი დევს 4%-იანი ეკონომიკურს და მე აი თამამად მინდა გითხრათ, რომ ის 10 პუნქტიანი გეგმა რაც ხელისუფლებამ შემოგვთავაზა, კითხვის ნიშანს აჩენს, მივახცევ თუ არა 4%-იანი ეკონომიკურს და დაახლოებით 600 მილიონის ამოღება ხდება აქციის გადასახადზე. რა თქმა უნდა, ესტონურ მოდელმა განიცადა ბჭყალებში ინფლაცია უფრო მეტი სიკეთე შეგვეძლო მიგვეღო, რომ არა ის მახინჯი მანკიერი დაუშვათ რეფორმები, რომელსაც ხელისუფლება აპირებს, რომ განახორციელოს დაუშვათ აქციის გადასახადების ზრდის დასთავმიმართულებით, დაუშვათ ბრძოლა დოლარიზაციას დავიმართოთ. და ისევ საგარეო სავაჭრო ბრუნვას რომ დავუბრუნდეთ, იანვარ-ნოემბერში საქართველოს უმსხვილესი სავაჭრო პარტნიორები კანადა, თურქეთი, რუსეთი და ჩინეთი იყვნენ. მაშასე მაკროეკონომიკური მოზაიკის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინდიკატორი საგარეო სავაჭრო ბრუნვა, ჩვენმა რეპორტიორმა ნუცა შუბაშვილმა მიმოიხილა, რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა.